მე ჩემს პროფესიაში მიყვარს კოდებში ძრომიალი, იმიტომ რომ ძალიან აზარტულია. მე ვარ ნინო ბრეგვაძე, პროფესიით ვებ დეველოპერი. თავიდან ვიყავი ოპერატორი, შემდეგ მივხვდი, რომ ძალიან მიყვარდა ვიდეოების გადაღება და ჩემთვის სახლში handmade ვიდეოებს ვაკეთებდი, განსაკუთრებით მაშინ, როცა მეგობრები ამას გთხოვდნენ. მერე მივხვდი, რომ რაღაც ძალიან კარგად გამომდიოდა და გადავწყვიტე პროგრამების სწავლა. აქედან დაიწყო ჩემი ურთიერთობა ციფრულ სამყაროსთან. შემდეგ გავხდი გრაფიკ დიზაინერი, ვინაიდან რადგანაც ძალიან მიყვარდა ხატვა. შემდეგ გადავწყვიტე უფრო სერიოზულ ციფრულ ტექნოლოგიას მომეკიდა ხელი, როგორც იყო ვები და მობაილ აპლიკაციების შექმნა და საკმაოდ კარგად გამომივიდა და მომწონდა ურთიერთობა მასთან. დავიწყე მუშაობდი ფრილანსერად უფრო საიტებზე და მერე მივხვდი, რომ ეს ჩემი დიზაინი გადადიოდა ვებ დეველოპერის ხელში, რომელიც განაგებდა ამ ყველაფერს და დაე მოდი ესეც ვისწავლო და დავწყვიტე ვებ დეველოპერობა. არჩევანი შევაჩერი სკილვერზე. ძალიან მომწონდა გრაფიკი, იმის მხრივ, რომ უკვე მზა მასალა იყო და სადაც არ უნდა ყოფილიყავი, შემეძლო ორი საქმე, სამი საქმე ერთად მეკეთებინა. სწავლების პროცესი იყო ძალზე საინტერესო, ძალიან ბევრი ჩელენჯები იყო, ძალიან რთულია ამ ხელა მასალის ჰოპ ასე ათვისება. თუმცაღა ძალიან დიდი მოთმინებით ვაკეთებდი ამას და ძალიან მეხმარებოდა ჩემი მენტორები. ანუ ყოველთვის, როდესაც რამე მიჭირდა, დავალება შიდა რა დროსაც არ უნდა მიმეწერა, ყოველთვის პასუხი ჰქონდათ ჩემთვის და დიდი ყურადღებით გამოირჩეოდნენ. ძალიან კარგი იყო ვორქშოპები. იქ იყო რამოდენიმე ადამიანი, რომელიც ერთად უნდა team project უნდა გავეკეთებინა, კომუნიკაცია უნდა გვქონოდა კოდებთან ვისწავლეთ გუნდური მუშაობა, ვისწავლეთ თუ როგორ გადავჭრათ ესა თუ ის პრობლემა, მხარდაჭერა, ყოველთვის ერთმანეთს ვეხმარებოდით. ძალიან რთულია პროგრამისტობა. ანუ სულ ჩართული ხარ. ძალიან ბევრი ნერვოზი გაქვს ამ მხრივ და უკვე ვფიქრობ, რომ არაფერი არ გამოგივა და შანსი ნულია, მაგრამ ის რომ მეტი რომ ბოლოს დაასრულებ და დადებ, ხო? ანუ აი მაგ დროს უკვე ირთვება როგორც აი ცხრა თავ დევებს რო ებრძოდი და გამოხვედი მაინც გამარჯვებული იმის მიუხედავად რომ დალეწილი ხარ, მაინც მოკალი. ეხა გავდივარ CSS Tailwinds და React-ი უფრო მომწონს, პოპულარულია და საინტერესო და ანუ შესაბამისად, ანუ მაგას გავყვები რა საბოლოოდ. ძალიან მიყვარს განვითარება, სულ ახალს ვეძებ. ანუ არ შემიძლია გავჩერდე. ვაპირებ კიდევ სწავლის გაგრძელებას, შესწავლა ახალი პროგრამული ენების, მაგრამ მანამდე მინდა მოვსინჯო ჩემი თავი მსოფლიო ბაზარზე ფრილანსერად, დავიწყო პატარ-პატარა პროექტებით, უმნიშვნელო და თანდათან წინ წავიდე. საკუთარი თავის მჯერა და როდესაც ადამიანს საკუთარი თავის ჯერა, აი მანდ ვერ ვჩერდებით.